Ყოვლწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ანჩის ხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე დილომშვიდობის და მამა არჩილ დილომშვიდობის მოგესალმებით. დიდ მარხვისთვის ემზადებით ყველი ერთგვირა დაიწყო, თუმცა დღეს არის ხსენება წმინდა სვიმონ მირქმელის და ანა წინასწარმეტყველის გუშინ მირქმა ვიზეიმე და სწორედ სვიმონ მირქმელია, ვინც მირქვა და ანა წინასწარმეტყველი, ვინც დახვდა ყრმა მაცხოვარს და შეიცნეს უფალი ღმერთი სულიწმინდის უწყებით. რამდენიმე სიტყვით შევეხოთ დღესასწაულს, რომელსაც ასევე ვაგრძელებთ ამ სიხარულთმიდან გუშინ ეთერში არ ვიყავით და შემდგომ უკვე ეს მომდევნო პერიოდი ყველი არის და სამზადis დიდი მარხვისთვის. რა არის იცით, შეიძლება ითქვას ამათი გაყოფა არ შეიძლება, იმიტომ რომ სვიმონ მირქმელი და ანა წინასწარმეტყველი არიან სახე-სიმბოლო დიდი მოლოდინისა. და მოლოდინია, რა თქმა უნდა, ყველანაირი სამზადისი, როცა რაღაცას ელი რაღაცისთვის ემზადები. საქართველოს ბევრ კუთხეში დღემდე, ასე ვთქვათ, ძველი სახელი ამ დღესასწაულის არის სვიმონობა, სვიმნობა. იმიტომ რომ სვიმონ წინასწარმეტყველი, რომელიც ელოდა სხვა გადმოცემით რამოდენიმე საუკუნეც კი ელოდა მაცხოვრის ხილვას, ყოველ შემთხვევაში ეს იყო ძალიან ხანგრძლივი პერიოდი და ის ცნობილი სიტყვები, რომელიც მას შემდეგ წარმოთქვა, რომ აც განუტევე მონაშენი მე უფრო სიტყვისაებ შენი სამშვიდობით, რომ აი ამიერიდან თავისუფალი ვარ, რადგანაც ვიხილე ის, რასაც ველოდი, ვიხილე ის, რაზეც ანუკვარსაც ვერავინ ვერ ნახავს და აღსრულდა, ასე ვთქვათ, ღირსეულად ეს მოლოდინი და ამ სიტყვებს დღემდე ვამბობთ ტაძარში ახალდაბადებული ადამიანის მიბრძანებისას, ამას ვამბობთ ადამიანის ამ ქვეყნიდან გაცილებისას და ამ შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საგულისხმო სიტყვებია. ლიტურგიულად ჩართულია მსახურებში, ლოცვაზე თუ ყურადღებით იქნებიან. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი პროგრამული სიტყვები იქნა წარმოთქმული, ასე ვთქვათ. და ეს არის დღე, როდესაც ხდება მაცხოვრის ტაძრად მიყვანება, მაცხოვრის მიბრძანება მისი წმინდა მშობლების მიერ და ეს არის ერთის მხრივ აღსრულება რჯულისა, აღსრულება მოვალეობისა, პასუხისგებლობისა, რომელიც ყოველ მორწმუნეს ევალებოდა და მეორე მხრივ ეს არის ის დიდი ადამიანური შეხვედრა, რომელიც და ადამიანური ურთიერთობა, რომელიც რა თქმა უნდა ეკლესიაში არასოდეს არ არის გამორიცხული და დატევებული. ძველი და ახალი აღთქმის შეხვედრასაც უწოდებენ. ძველი და ახალი აღთქმის შეხვედრა, დიდი მოლოდინის აღსრულება, ეს არის ახალი აღთქმისათვის წინასწარმეტყველებაც, რომელიც არა მარტო მაცხოვარს შეეხო, არამედ ღვთისმშობელსაც. ეს არის მთელი მომავლის უწყება, ეკლესიის დაარსების შესახებ უწყებაა, რადგანაც აი იხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება შენი, რომელიც განუმზადა წინაშე პირსა ყოვლისა ერისასა, ხო, წარმართებისთვისაც, ძველი აღთქმის მორწმუნეებისთვისაც, ანუ ის რომ ახალი აღთქმის ეკლესიაში ვიქნებოდით ჩვენც და იქნებოდა ყველა. ანუ ის რომ ღმერთი მოვიდა საკუთარი ძალით, საკუთარი პიროვნებით უკვე რაღაცების აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე აღსასრულებლად. და ერთი მნიშვნელოვანი მომენტიც ახლავს, აი ჩვენ ვიცით, აი ანა წინასწარმეტყველზე, რომელიც არ განეშორებოდა ტაძარს, ის რამდენიმე წელი გათხოვილი იყო, დაქვრივებული იყო თავად სვიმონ მირქმელი და აი ეს ფაქტიც ალბათ ერთ-ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება და ადგილი უფალთან ურთიერთო შეხვედრის არის ეკლესია. ცხადია, ყველგან არის ღმერთი, მაგრამ აი მათ ვინც ფიქრობს, რომ ეკლესია არ არის საჭირო და ღმერთის არსებობს, ღმერთი ყველგან არის, ღმერთის ყოფა ყველგან, მის შექმნილი ყველაფერი, მაგრამ აი ეს ფაქტიც რომ არ განეშორებოდნენ ეკლესიას და იყვნენ და სწორედ მათ იცნეს და მიეგებდნენ მაცხოვარს. რა არის იცით, რა თქმა უნდა, ღმერთი ყველგან არის, აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ და ბევრი ადამიანი, როდესაც ამბობს, რომ სადაც მინდა იქ ვილოცებ, რა თქმა უნდა, ყველგან შეიძლება ადამიანმა ილოცოს. წყალზე, ზღვაში, ჰაერში, სადაც გაუხარდება ადამიანს, ყველგან შეუძლია რომ ღმერთის სახელი მოიხმოს და უფალი მას ყველგან მოусმეს და არასოდეს არ დატოვებს. ოღონდ ალბათ რაღაცა ის ბუნებრივი რეალობაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ როგორც სახლში ადამიანს აქვს მაგალითად სამზარეულო, საძინებელი და ოპტიმალური საჭმლის გასაკეთებლად არის სამზარეულო და დასაძინებლად არის საძინებელი, თქვა და სტუმრის მისაღებად არის კიდევ სხვა ოთახი ყველაზე ოპტიმალური, იმიტომ რომ ასეა ის მოწყობილი და ასეა ის გარემო შედგენილი, ასევე არის რომ ლოცვისათვის, ჩაღრმავებისათვის, დამშვიდებისათვის და რაღაც წმინდა გარემოსთან შეხებისათვის, რა თქმა უნდა, უნიშნელოვანესია სწორედ სატაძრო ღვთისმსახურება
და საეკლესიო ერთობაში თანამონაწილეობა, როდესაც ადამიანი ამ ცნებასაც აღასრულებს, რომ იგი არა ეგოისტურად მხოლოდ თავის თავზე ფიქრობს და ასე ვთქვათ, მომხმარებლურად უდგება, რომ მე ჩემთვის მივალ და რაღაც მომსახურებობას მივიღებ ბრწყალებში, რა თქმა უნდა, ეკლესიისაგან, არამედ იგი ეცნობა თავის თანამოძმეებს, დებს, ძმებს, სხვა ადამიანებს, ისმენს ქადაგებას, იცის სხვა ადამიანების ჭირით ულხინი, იხსენიებს მათ ლოცვაში, მას იხსენიებენ, ერთმანეთს რჩევას აძლევენ, სულიერ თუ ისეთ ადამიანურ გამოცდილებას უზიარებენ და ეს უნიშნულოვანესი საერთოდ სოციალური აქტია, შეიძლება ითქვას, რომელიც ნებისმიერ ისეთ ჯანმრთელ და ჯანსაღ ურთიერთობაში და სამრევლოში სანუკვარია და ძალიან პირველ რიგში მოსაფრთხილებელი. მაშინ თუ უფალი ყველგან არის, რაც თავისთავად ასეა, მაგრამ კითხვა ისმის ხოლმე, რატომ არის აუცილებელი მაშინ მოძღვარი, როდესაც უფალი ყველგან არის და შესაბამისად ყოველთვის შემიძლია მასთან ესე პირისპირ საუბარი და ახსარების ჩაბარებაც და ასე შემდეგ. მით უმეტეს ახლა მარხვა იწყება თავისთავად და ეს უფრო მეტად სიმჭიდროვე არის და მჭიდრო ურთიერთობა მოძღვართან საჭირო. ძალიან მნიშვნელოვანია მოძღვართან ურთიერთობა. რა არის იცით, ჩვენ ისედაც ყოველდღე ვამბობთ ახსარებას, წესით. საღამოს ლოცვებს როცა კითხულობს მორწმუნე, საღამოს ლოცვებში დანომრილია ხოლმე ლოცვები და მითითებული აქვს, როგორც დილის ლოცვებს, საღამოს ლოცვებს, ესა და ეს ლოცვა ვთქვათ მაკარისა, სიმონისა, ბასილისა და ასე. მესამე ლოცვაა თუ არ მეშლება, სადაც ჩამოთვლილია, რომ თუ კი ეს ვქენი მთელი დღის განმავლობაში, ანუ წესით ყოველი ქრისტიანი ყოველი დღის ბოლოს ისედაც ამბობს ახსარებას და ანოლებს თავის განვლილ დღეს, რაც ცუდი რამე შემთხვევია და ღმერთს თხოვს შენდობას. იმიტომ რომ როგორ გაგვითენდება ხვალინდელი დღე, არავინ არ ვიცით, ღმერთმა ყოველას მშვიდობიანი დილა და დღე გაუთენოს. ამიტომაც ეს თავისებური ესეთი მყარი, პასუხისმგებლიანი მოდელია ცხოვრებისა, რომელსაც ქრისტიანი ირჩევს და გზა. და ამ ყოველდღიური ახსარების გარდა, რა თქმა უნდა, არსებობს უკვე ესეთი საკუთარი თავის გენერალური რევიზია, რომელსაც ადამიანი სწორედ საეკლესიო ერთობაში ამბობს და რომელიც ხშირად მისით არ იწყება და არ მთავრდება და ხშირად მოიცავს ხოლმე სხვა ადამიანებს, ვისთანაც მან რაღაც შეცდომა დაუშვა, იღებს იგი რჩევას, რადგანაც რაც არ უნდა ვიყოთ. მოძღვარიც რა თქმა უნდა ადამიანია და ისიც როგორც ადამიანი შეზღუდულია, მაგრამ სამაგიეროდ მოძღვარმა იცის მთელი სამრევლო და ამიტომ უნდა გყავდეს ერთი მოძღვარი და არა 55. თუმცა ყველასგან უნდა ვსწავლობდეთ კარგს, თუ კი იმესგან რამეს კარგს ვისწავლით, ფუტკარს უნდა გავდეს ქრისტიანი და ყველგან იღებდეს რაღაცა სიკეთეს და თავის თავში გადაძერწავდეს და შეანივთებდეს. და მეორეა რომ ერთი და იგივე ამბის, ასე ვთქვათ, 100 ვერსია იცის მოძღვარმა ხშირ შემთხვევაში საკუთარი დავარქვათ ასე პროფესიული მსახურებიდან გამომდინარე. და ჩვენ როცა რაღაცა ერთი პრობლემა გვაქვს, ტრადიციულად მოძღვარს იმ პრობლემის 1000 გამოსავალი უნახავს თუ მოусმენია და გაცილებით ადვილია იმ ჩვენი ახსარება მარტო გამოცხადება რაღაც აღიარება ხომ არ არის რაღაც ახსარება არის სინანული პირველ რიგში. სინანულია სათავე და ამ საიდუმლოს სახელი და შესაბამისად როცა ადამიანი მიდის რაღაცაზე გულდაწყვეტილი, რაღაცაზე დადარდიანებული, შეშფოთებული, რომ ეს რაღაცა რატომ მომივიდა ცხოვრებაში, რატომ გავაკეთე, ან რატომ ვერ გავაკეთე, ამ დროს რა თქმა უნდა ადამიანი ძალიან დიდ დახმარებას უწევს მეორე ადამიანს და უფალმა ესეინება, რომ ადამიანები ვეხმარებოდეთ ერთმანეთს. თვითონ ამიტომ მოვიდა ადამიანად, რომ ადამიანისგან ადამიანისთვის დახმარების და ადამიანის გვერდში დგომის მაგალითი მიეცა. ეს არის ძალიან დიდი. მამა არჩილ სწორედ ვსაუბრობთ ახსარებაზე, ღმერთთან დაახლოებაზე, ეკლესიასთან ურთიერთობაზე, სწორედ ამის ასპარეზი გვეძლევა ახლა მარხვის. მომდევნო კვირა მეტევების კვირა იქნება. დიახ, თუმცა ყოველდღე ალბათ ამის არ, მაგრამ მარხვა კიდე განსაკუთრებული საშუალება საკუთარ თავში ჩაღრმავების, რა თქმა უნდა, ძალიან გენერალური რევიზიის და ზოგადად ღმერთთან დაახლოების. ეხლა არის ყველიერის კვირა. რას ნიშნავს ყველიერის კვირა, რატომ არის დაწესებული? აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ მხოლოდ დიდ მარხვას უძღვის წინა იმ ხელა სპეციალური პერიოდი, რომელსაც ამზადებს ადამიანს. 5 კვირიანი მოსამზადებელი პერიოდი. და უკვე ძალიან მალე უკვე თითქმის დაიწყება დიდი მარხვა. პირველ რიგში ყველიერის კვირაზე ვისაუბროთ.
კი, დიდმარხვას უძღვის 5-კვირიანი მოსამზადებელი პერიოდი, რომელიც ჯერ საკითხავებით იწყება მომზადება, სახელები აქვს უკვე ყოველ კვირადღეს, იქ მეზვერისა და ფარისევლის უძღები ძის და შემდეგ კვირადღეები, როდესაც უკვე კუთხე განწყობას იქმნის ადამიანი თანდათანობით და თემატიკას ზე ამახვილებს ყურადღებას, რაც აუცილებელია შესაბამისი მომზადებისათვის, მარხვისათვის და მოდის უკვე უშუალოდ მარხვის წინაკვირა, რომელსაც უკვე მარხვასაც კი უწოდებენ ხოლმე, რადგანაც ნაწილობრივი მარხვა უკვე იწყება, გუშინ შეწყდა ხორცის მიღება. დამდე კვირაში მიიღება ყველა საკვები ოთხშაბათის და პარასკევის ჩათვლით ხორცის გარდა, მათ შორის რძე, კვერცხი, თევზი და ამ კვირის განმავლობაში კიდევ ერთი რაც თქვათ მარხვის ატრიბუტი ამ კვირას უკვე ემატება, ეს არის რომ სამშაბათ საღამოდან იწყება ეფრემასურის ძალიან ცნობილი და საგულისხმო ლოცვის წაკითხვა, რომელიც იკითხება ყოველ დილა საღამოს გარდა პარასკევის საღამოდან კვირა დილის ჩათვლით. და ეს კვირა მთავრდება ანუ უშუალოდ დიდმარხვის წინა დღე, ბოლო კვირადღე, ეს არის ადამის 64-დან გამოდევნისა და ჩვენ კიდევ ერთ სახელს უწოდებთ ხოლმე შენდობის დღე. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას უამრავ ადამიანს უადვილდება ხოლმე რა არის ეცით ჩვენ გვიყვარს ადამიანებს ხშირად მაქსიმალიზმი და ვამბობთ ხოლმე რომ აი თუ ადამიანს რაღაცის თქმა უნდა ყოველთვის თქვას თუ ადამიანს მოკითხვა უნდა მომიკითხოს თუ და ასე შემდეგ თქმა უნდა თქვას მაგრამ ძალიან ხშირად ეს რაღაც გვერდზე დახმარება რაღაც სიტუაცია თუ არ შეიქმნა ხო მაგალითად უფრო უადვილდება ადამიანს მაგალითად ახალ წელს ყველასთან დარეკვა ხო დიდი ხნის მოუკითხავი ადამიანის მოკითხვა თუ სიყვარულის ახსნა თუ ასე შემდეგ რაღაც ნიშანდობლივ დღეებზე და აი მადლობა ღმერთს რომ ადგენს ეკლესია აი ამ დიდებულ დღეს რაც არის ერთმანეთისათვის და ყველასათვის შენდობის თხოვნა იმისათვის რომ რაღაცნაირად ეს უძველესი სამონაზნო ტრადიციაა ყველა მიცის რომელიც ძველი ეგვიპტიდან და სირია-პალესტინიდან იღებს თავის სათავეს მაგრამ აი ძალიან კარგია რომ ეს ყველგან არის გავრცელებული ჩვენთან საქრისტიანოში სამართლმადიდებლოში და ადამიანები ეს თქვათ პირადი გასუფთავებული ურთიერთობით ადგებიან დიდ გზას აღდგომისკენ, იმიტომ რომ ეს აღდგომის სინათლე ანათებს მთელ დიდ მარხვას, მთელ ამ 7-კვირიან პერიოდს. და ალბათ მნიშვნელოვანი არის ის რომ არა ყოველი ჩვენს მიერ ჩადენილი კარგია და თავისთავად თუ მაშინაც შევთხოვთ შენდობას და პატიებას ადამიანს, მაგრამ განსაკუთრებით ალბათ უბრალოდ ზოგადად რო შევთხოვოთ მთელი გულწრფელობით ჯობია, ვიდრე ვთქვათ კონკრეტული რაღაც ჩადენილი ჩვენს მიერ იმ ადამიანსაც რომ არ გავახსენოთ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ და უფრო მეტად არ დავამძიმოთ და ალბათ რაც მოსანანიებელია უნდა მოვინანიოთ. ჩვენი მხრიდან უნდა მოვინანიოთ, ახლა ვინ შეძლებს რომ ადამიანს აპატიოს და ვინ არა, ეს ცალკე თემაა და რა არის იცით ამას მართლა პავლე მოციქული ამბობს ასეთ სიტყვებს ყოველივეს შვენიერად იქმოდეთ. თუ რამეს აკეთებთ, გააკეთეთ კარგად, ხარისხიანად, ლაზათიანად. ეს ქრისტიანული ცხოვრების პრინციპი. და ორი უკიდურესობა შეიძლება გაჩნდეს აი ამ დღესთან დაკავშირებით ალბათ ერთი ესაა რომ ყველას თხოვს ხოლმე ქუჩაში გავლენს ავტობუსში შემხვედრს ვიღაცას შენდობას თხოვ და ანუ ეს არის პროფანაცია ძალიან შეურაცხყოფა ჩემი აზრით იმ უდიდესი საიდუმლოსი რაც არის პატიების ბოდიშის მოხდა თხოვნა და ადამიანის ადამიანთან შერიგება აბსოლუტური ჩემი აზრით არასწორი საქციელია, როდესაც ეს უცნობებს თხოვენ შენდობას. შენდობა უნდა ვითხოვოთ იმ ადამიანებთან, ვისთანაც ნამდვილად რაღაც შეცდომა მოგვსვლია. შეიძლება ადამიანმა არც იცოდეს, მაგალითად ღმერთმა ყველამ დაიფაროს, მაგრამ ვიღაცამ ვიღაცას რაღაცა ისე დაუშავა, რომ იმ ადამიანმა საერთოდ არ იცის. რა ვიცი, იქ რაღაცა ააცალა, ცილი დასწამა, ჭორი დაუყარა რა, ასე. აი მართლა შენდობა უნდა ვითხოვოთ და მართლა უნდა შევურიგდეთ და ანუ მართლა საკუთარი თავიდან გამომდინარე ეს რაღაც აი ესეთი გადღაბნილი საზღვრები უსაზღვრობა უпростоრეთ საქმეს არ უხდება
ეს შეიძლება მოხდეს რაღაც სამრევლოში, რომ ადამიანმა შენდობა ითხოვოს, რომ მაგალითად მთელი წელი ბევრს ლაპარაკობდა და სხვებს ლოცვის მოსმენას არ აცლიდა. იქ კონკრეტული ადამიანი შეიძლება არ იყოს, მაგრამ თლიანად მოიცავდეს, თქვათ, თავისი მახლობლებს, ვისთან ერთადაც მთელი წელიწადს ატარებს ხოლმე და სავარაუდოდ ისევ იხმაურებს, თქვათ, მართვის განმავლობაში. და ასე შემდეგ, ხომ აი ვიღაცა ვინც, თქვათ, მე დავით ნემითხოვოს შენდობა, რომ გაურკვევლად კითხულობდა, თქვათ, საკითხავებს, ან რაღაცა ასეთი, ხო? ანუ ეს არის რაღაცა კონკრეტული, რომელსაც ნანობ შენ თავიდან გამომდინარე, რომელსაც დაინახავ და რა თქმა უნდა, სხვა ადამიანთან მიმართებაში რაც გიგზნია, რომ ისე ვერ გააკეთე, როგორც ჯეროვანი იყო. მამა არჩილ, ისევ დაუბრუნდეთ ყველიერის კვირის მნიშვნელობას. რატომ დაწესებული ის კვირა ყველიერად და თქვენ თვით რომ ხორცი აიგზავნოთ, რომ ჯერ მიიღება ხორცის გარდა ყველაფერი, ეს არის მხოლოდ რაღაცა ფიზიკური მომზადებას თუ აქვს სხვა კუთხეც, მაგალითად თუნდაც ის რომ აი სიფხიზლე რომ უკვე დაიწყება მნიშვნელოვანი პერიოდი. ფორმაში მოდის უკვე ადამიანი. თანდათანობით განეწყობა. იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს აღდგომას. აღდგომა არის ცენტრი ყველაფრისა. ისევ 60 კილოს სწავლებას თუ გავიხსენებთ და რატომ უნდა დაგვავიწყდეს, პავლე მოციქული გვასწავლის, რომ თუ კი აღდგომა არ ყოფილა და აღდგომა თუ არ იქნება, მაშინ ამაოა, ფუჭია ყველაფერი, რასაც კი ვაკეთებთ. ამიტომაც აი წამსშიც წამსი, რომელიც 12 მუხლისაგან შედგება და ყოველი მორწმუნე ყოველი დილის ლოცვაში და ყოველი წირვის დროს ისმენს და კითხულობს, ერთ-ერთი მუხლი, რომელსაც ყოველთვის ხაზს უსვამთ, ეს არის რომ მოველით აღდგომასა მკვდრეთით და ცხოვრებასა მესამე საუკუნეს. აღდგომა არის განმსაზღვრელი აბსოლუტურად ყველაფრისა. არა მარტო იქ ლიტურგიულად მთელი წლისა, როგორც მოვლენა, როგორც ფაქტი, როგორც მოლოდინი, რომ ყველა აღდგებით და ყველა ერთმანეთს ვნახავთ და ჩვენს შემოქმედს წარუდგებით, ეს არის ქრისტიანის ცხოვრების მთავარი საზომი. უნდა გვავიწყდება ჩვენ რომ მოციქულები, როდესაც იუდას ნაცვალ მოციქულსაც ირჩევდნენ, იქ პეტრე მოციქული ეს ახალ აღთქმაში სამოციქულოში პირდაპირ წერია, რომ პეტრე მოციქული დადგება და იწყებს საუბარს, რომ კაცი გამოგვაკლდა, მისი ადგილი ვიღაცამ უნდა დაიკავოს, მაგრამ რა მსახურებისთვისო პირდაპირ ხაზს უსვამს, რომ აღდგომის ხალხისათვის საუწყებლად და დასადასტურებლად. ანუ თავარი მსახურება, სამოციქულო მსახურება და დღემდე ეკლესიის თავარი მსახურება ეს არის ის, რომ ქრისტე აღდგა და ეს არის ის, რომ ჩვენც აღდგებით და ეს ცხოვრება აღარასოდეს იქნება ისეთი, როგორც იყო ქრისტემდე და მარადიულად შეიცვალა უკვე შინაარსი და არსი ადამიანის არსებობისა, იმისი თუ რას ველით, რას რატომ და რა мотивაციით ვაკეთებთ და რა იქნება საბოლოოდ ეს ყველაფერი. ამიტომაც იმდენად დიდია აღდგომა თავისთავად, რომ აი მისთვის სამზადისიც და მისი წინა პერიოდისათვის თუნდაც მარხვისათვის სამზადისი და ეს განწყობა და გონების გადაწყობა მოითხოვს აი ამ ძალიან დიდ სულიერ ყოჩაღობასაც, ასე ვთქვათ, კაცრავად ისეთი ფრაზის მოხმობისთვის და მნიშვნელოვანია რომ თანდათანობით, იმიტომ რომ გვიჭირს ადამიანებს ვაღიაროთ. აი უცბად რაღაცას ხტუნაობდე, რაღაცას ყვიროდე და მოტრიალდე და იმ წუთასვე ლოცვა და შემდეგ დაიწყო. ნუ შეიძლება ეს ბატონო კახა სპექტაკლში ადვილად გამოუვიდეს ადამიანს. ალბათ იქაც ძალიან რთულია და თქვენ პროფესიონალის აბსოლუტურად ვენდობი, მაგრამ რეალურად აი შინაგანად ეს აბობოქრებული ზღვა უცებ დაცხრეს, დამშვიდდეს და განათდეს და ზღურბლები გადაიწმინდოს, ეს ერთ წუთში ნაკლებად ხდება ხოლმე. ამიტომაც რაც უფრო დიდი მზის მოლოდინი გვაქვს, დიდი უნდა იყოს ალბათ ეს სამზადისიც. თუმცა აღდგომასთან დაკავშირებით და შემდგომ რომ ადამიანი გარდაიცვლება და ყოველი თავდგომა სხვა გარდაცვალების შემდგომ ამის უფრო ნაკლებად ჯერათ ვიდრე იმის რომ ადამიანი ვთქვათ ან როდესაც გარდაიცვლება ან ფოთოლში ვეძებოთ ან ცხოველში და ასე შემდეგ ანუ რეინკარნაციას მე შემხვდა ერთი ადამიანი რომელიც ტაქსისტი რომელიც ძალიან სიამაყით მიყვებოდა როგორც სასულიერო პირს ერთ-ერთ სექტანტს როგორ მაგრად ეჩხუბა რომ ის მიმტკიცებდაო რომ ჩვენო აღუდგებითო და მე ვაი ქრისტიანობა დავიცავიო და უთხარიო რომ რას აღუდგებითო სულელი ხო არ ხარ და ამ დროს ვეუბნები რომ რას ამბობ გჯერა ჩვენც მეთქი და ისე ეწყინა ამ კაცს კი ამ გზაზე დამტოვა მე როგორც რომ ანუ მეო არასწორს მომტკიცებდიო იმასო და არა ეს არის ზუსტად ის სწორედ ჩვენია თუ კი ვინმე სამყაროს აუწყა რომ ქრისტე აღდგა და სიკვდილი შეიმუსრა და
დამარცხდა და საბოლოო აღარ არის ჩვენი გარდაცვალება, ეს სწორედ ჩვენ ვართ ქრისტიანები და მართლმადიდებლები, ვინც აი ამ მოლოდინით ცხოვრობთ და გვჯერა, რომ ყოველი ზიარებისას ეკლესიაში ჩვენ უკვე აღდგომილ ქრისტეს ვეზიარებით და სასუფეველის ნაწილს ვიღებთ და ასე ვხდებით თანაზიარი მარადისობის. ძალიან საინტერესო სახარება იქნა გუშინ წაკითხული. როგორც კვირის სახარება, იმიტომ რომ გუშინ იყო ესეთ საჩინელი სამჯერო სცენების დღე ასევე ხო მირქმოსნაირად დაემთხვა და აი ერთ-ერთი საშუალება ასე მარხვაში დახმარების, ღმერთთან დაახლოების პირდაპირ იყო ფორმულა მოცემული სახარებაში. აი ჩვენ თუ გვინდა ცხონება და ვფიქრობთ ამ აღდგომაზე და ყველას უნდა ცხონება, ვისაც ღმერთი წამს და ეკლესია წამს. პირდაპირ იძახის ღმერთი, ვინ შეიძლება დადგეს მარჯვნივ და ვინ მარცხნივ და აი ამის ამზად ისიც ამის განწყობას რომ აი მშიერი ვიყავი უზურებაში ყავი პატიმრობაში ყავი მომხედე და ერთი ჭიქაწყალით დალევინით ჩემი სახელით არ დაიკარგება. ამაზე ფიქრიც რამდენად საჭიროა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ცხოვრებაში ხანდახან დუნდებით და ეხლა ამის არაჩვეულებრივი საშუალება იძლევა. აი ერთ-ერთი სასულიერო პირი ბრწყინვალედ ამბობდა მოусმენი ამას წინათ მარხვაზე საუბრობდა. იმას დიდი მარხვა რომ გაიგო რომ შენ მეზობელს უჭირი და საჭმელი არის და მიუტანო ან ვიღაცა შეარიგო. ამას დიდი მარხვა არ შეიძლება არსებობდეს. თუმცა აქვე ისიც არის ალბათ რომ მხოლოდ ამ მიზნით არ უნდა ვაკეთებდეთ რომ მაინც ვცხონდეთ და რაღაც ასე ვთქვათ მომგებიანი იყოს ჩვენთვის ეს აქციელი ანუ გულწრფელი ქმედება თავისთავად მნიშვნელოვანია. რა იცით ეს ადამიანის ყოველთვის სულიერ სიმაღლეზე და სულიერ მიზნებზეა დამოკიდებული ალბათ. რამდენად ახელილი აქვს თვალი რაღაცისათვის. ხშირად კი არა ძალიან ხშირად მარხვა და რაღაცის მოკლება ადამიანებისათვის ავტომატურად რაღაც ტრაგედიაა. ამ დროს ჩვენთვის არის სიხარული. სიხარულის პერიოდია, შრომის პერიოდია. აი როგორც მოდი დავარქვათ ორი მოსწავლე, ერთი მოსწავლე, რომელსაც უხარია რომ დავალებას აძლევენ, იმიტომ რომ რაღაც ახალს ისწავლის და მეორე მოსწავლე, რომელსაც უნდა რომ სულ იგივე ქონდეს დავალება. რომ აი ეს განსხვავება ალბათ სულიერად ვიღაცა ვისაც უხარია რომ აი შრომის, საქმის, გასუფთავების, შემსუბუქების პერიოდი იწყება. მარხვა არის ზედმეტის მოშორება. და ყოველი ინტელიგენტი, ასე ვთქვათ, ყოველი ესეთი სულიერი ადამიანის თვისება, ერთ-ერთი თვისება, ბევრი თვისება აქვს, რა თქმა უნდა, კეთილმორწმუნე ადამიანს არის ის, რომ მან იცის თავისი ზომა. იცის სად უნდა გაჩერდეს და შეუძლია ძალიან მცირედითაც დაკმაყოფილდეს. ეს არის ღირსეული ადამიანების თვისება, რომ ისინი ცდილობენ მაქსიმალურად ცოტა ადგილი დაიკავონ ცხოვრებაში და გაუგონ სხვა ადამიანებს. სხვა ადამიანებისა ესმოდეთ და ამისთვის იმაზე უკეთესი პერიოდი, ვიდრე მარხვა, როდესაც შენ ეს არის საკუთარი ღირსების კონსტატაცია. კიდევ ერთი. მარხვა არის თავისუფლების აუცილებელი ატრიბუტი. შენ ვერ ხარ თავისუფალი თუ არ შეგიძლია მარხვა დაიცვა. შენ მარხვით ცოტა ფილოსოფიურად ვსჯელობ შეიძლება, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ყველა მოფიქრალი ადამიანი კარგად გამიგებს. მარხვით რა არის, იცით, ჩვენ ვამბობთ რომ მე აი ამის იქ ჩასაცმელის, იმ საკვების, იმ გართობის, იმ უამრავი რაღაცის გარეშეც მე მაინც მე ვარ. მე მაინც ის ვარ, ვინც თავად ღმერთს უყვარს და ვისი გულისთვისაც ღმერთი ჯვარზე გაეკრა და არა აი ამ ყველაფრის გულისთვის. ანუ შენ ხალასდები ფსალმუნებში არის ესეთი სიტყვები ღმერთო გამომახურვებით არცა ვერცხლი ანუ გამომწვი ზედმეტი მინარევები დაიწვას და დარჩეს მხოლოდ ხალასი სუფთა მასალა ეს ვერცხლი იქნება თუ ოქრო იქნება ესევეა ყველაფერი ზედმეტისაგან თავისუფალი ხდება ადამიანი რა თქმა უნდა შეძლების დაგვარად იმიტომ რომ ცხოვრებასაც თავისი მოთხოვნები აქვს და ახლა არა ყოველთვის იმის საშუალება რომ ყველაფერზე უარი მოახერხოს ადამიანმა იმიტომ რომ პასუხისმგებლობა აქვს შვილის, ოჯახის, სამსახურის და ამ შემდეგ წინაშე. დიდი მადლობა მამა არჩილ საინტერესო განმარტებისთვის. მაყურებელს შევახსენოთ გვესაუბრებოდა ყოველწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ანჩის ხატის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზია არჩილ ხაჩიძე.